რატომ ჩამოვედით აქ? იმისათვის რომ გავტესტოთ სრულიად ახალი მაკანი, ელექტრო და ასევე კაიენი. ძალიან საინტერესო თავგადასავალი გველოდება. ეს არის საუკეთესო ვერსიები, რაც კი შეუძლია ახლა Porsche შემოგთავაზოს თავისი SUV სეგმენტიდან. გამოწვევაა ჩემთვის აი ეს test drive-ი, რომ გავარკვიო ჯერ კიდევ მაკანის მხარეს ვარ თუ გადავედი კაიენის მხარეს. წინ მარშრუტკა მოდის, არ შევაშინოთ. ერთადერთი განსხვავება იყო ის, რომ მოგესალმებით ავტობილ საქართველოს ვიმყოფებით სოფიაში და ეს არის Porsche Sofia-ს ცენტრი, ერთ-ერთი უდიდესი და უახლესი აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში. რატომ ჩამოვედით აქ? იმისათვის რომ გავტესტოთ Porsche-ს SUV კლასის ორი მოდელის ახალი ვერსიები, ეს არის სრულიად ახალი მაკანი, ელექტრო და ასევე კაიენი. ჩემთვის ეს იქნება გარკვეულწილად შედარება, იმიტომ რომ ყოველთვის ისმოდა ეს კითხვა ჩემთვის მაკანი თუ კაიენი და მე ყოველთვის ვიყავი ხოლმე რაღაცნაირად მაკანის მხარეს, იმიტომ რომ იყო უფრო კომპაქტური და უფრო სპორტული. მაგრამ მაკანი გახდა სრულიად ელექტრო. დღესდღეობით მაკანი აღარ იწარმოება უკვე შიგაწვის ძრავით, ხოლო კაიენი ჯერ კიდევ იწარმოება 6 და 8 ცილინდრიანი ძრავებით. მართალია, კაიენსაც აქვს ჰიბრიდული და პლაგინ ჰიბრიდული ვერსია, მაგრამ 8 ცილინდრიანი ძრავით და 500 ცხენის ძალით მაინც იწარმოება. ასე რომ ჩემთვის ეს არის გამოწვევა. მაკანი თუ კაიენი არა მხოლოდ როგორც მაკანი თუ კაიენი, არამედ ელექტრომობილი 8 ცილინდრიანი Porsche ძრავის წინააღმდეგ, შიგაწვის ძრავის წინააღმდეგ და ზოგადად ელექტრომაკანი თუ კაიენი. აი ამ კითხვაზე შევეცდები რომ ვუპასუხო აი ამ test drive-ში. ჩვენ წავალთ ბანსკოში, გვექნება off-road მონაკვეთიც, გვექნება ძალიან ბევრი კარგი გზა იმისათვის რომ კარგად გავტესტოთ ორივე ავტომობილი და პირადადმე შევადარო ეს ორი ერთმანეთს. ნახოთ, ძალიან საინტერესო თავგადასავალი გველოდება. ესეც ასე, ამოვედით ბანსკოში და მე გადავწყვიტე რომ აი ეს ორი ვერსია დამეყენებინა აი ამ კადრისთვის. ეს არის Cayenne GTS-ი, საუკეთესო ვერსია და Macan Turbo, Macan-ის საუკეთესო ვერსია. ჩვენ გვყავდა 3 ეგზემპლარი სხვადასხვა მოდიფიკაციებით, მაგრამ ეს არის საუკეთესო ვერსიები, რაც კი შეუძლია ახლა Porsche შემოგთავაზოს თავისი SUV სეგმენტიდან. მე მინდა ცოტა სხვა მიმართულებით წავიყვანო ეს სიუჟეტი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე წარვადგინეთ როგორც ახალი კაიენი თავის დროზე, ასევე ახალი მაკანიც ლაიფციგიდან, სადაც გაიმართა მაშინ პირველი test drive. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო რომ გამეკეთებინა რაღაც ცოტა განსხვავებული და ამიტომ გადავწყვიტე რომ ჩემივე თავისთვის დამესვა კითხვა, რომელიც ასე ჟღერს: კაიენი თუ მაკანი? მესმის რომ ეს არ არის ძალიან ლოგიკური შედარება, იმიტომ რომ სხვადასხვა კლასია, სხვადასხვა წონაა, სხვადასხვა ფასია, მაგრამ Porsche-ს ორი SUV ყავს, ორ SUV-ს აწარმოებს და მე აქამდე ყოველთვის ვიყავი ხოლმე მაკანის მხარეს, არა იმიტომ რომ კაიენი არ მომწონდა, არა, კაიენი საუკეთესოა თავის კლასში, თავისი სპორტულობით და არის სრულიად Porsche, მაგრამ მაკანი არის უფრო კომპაქტური, შესაბამისად უფრო სხარტი, უფრო მოქნილი და მე ის უფრო მომწონდა, იწონის ნაკლებს, რაც თავარია. ახლა დავისახე მიზნად რომ გამერკვია ახლა რას ვფიქრობ და რატომ? იმიტომ რომ დაიწყო ახალი ერა მაკანის ისტორიაში, გახდა სრულიად ელექტრო და იწარმოება მხოლოდ ელექტრო ძრავებით, ხოლო კაიენი ჯერ კიდევ იწარმოება 6 და 8 ცილინდრიანი ძრავებით, ბიტურბო ძრავებით, შესანიშნავი ჟღერადობით. მე ვარ ცოტა old school-ი, ცოტა ძველი სკოლის წარმომადგენელი ავტომობილების სიყვარულში, ამიტომ გამოწვევაა ჩემთვის აი ეს test drive-ი, რომ გავარკვიო ჯერ კიდევ მაკანის მხარეს ვარ თუ გადავედი კაიენის მხარეს. ასე რომ ეს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, ჩვენ ყველამ ვიცით, როცა დაიწყო კაიენის ისტორია 2002 წელს, რამდენად დიდი შოკი იყო ის, რას ქვია Porsche-მ გამოუშვა SUV, ეს რანაირად 4-კარიანი მანქანა.
მაგრამ ეს ძალიან სწორი ტაქტიკა იყო მაშინ, როგორც აღმოჩნდა, იმიტომ რომ 2002 წლიდან დღემდე გაიყიდა 1.250.000 კაიენი. ეს ძალიან მაგარი სტატისტიკაა აი ამ კლასის და ამ ფასის ავტომობილისთვის. შესაბამისად, მან დაიმკვიდრა თავი, როგორც ძალიან სპორტულმა Porsche-ს SUV. და დღეს, როცა უკვე Lamborghini SUV-ს უშვებს, Ferrari SUV-ს უშვებს და ასე შემდეგ, კაიენი ფაქტობრივად ლეგენდაა. რაც შეეხება მაკანს, სრულად ელექტრო გახდა ეს მანქანა და ახლა უკვე ირჩევს Porsche-ს სხვა ტაქტიკას, ისე როგორც გლობალურად ძალიან ბევრი თავმომწონე ბრენდი, თითქმის ყველა გადადის ელექტრომობილებზე და მე მინდა გითხრათ, რომ ფაქტობრივად ბოლო შანსი გაქვთ ჩემნაირი old school ტიპის ადამიანებს, რომ შეიძინოთ 8 ცილინდრიანი ბიტურბო ძრავის მქონე Porsche Cayenne. იმიტომ რომ ძალიან მალე ჯერ ბოლომდე გადაწყვეტილი არ არის, არც დადასტურებულია, მაგრამ ძალიან მალე Cayenne-ის გახდება ელექტრომობილი. ფაქტობრივად ამას წყალი არ გაუვა, მე ასე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება. ამიტომ თუ თქვენ ჯერ კიდევ 8 ცილინდრიანი ძრავების მოყვარული ხართ ჩემნაირად, მაშინ უნდა გააგეთ არჩევანი Cayenne-ზე. ახლა მინდა გაჩვენოთ როგორ დადის. Cayenne უფრო სწორად ჩემი ემოციები გადმოგცეთ, თუმცა ამის საჭირო გადავრთო სპორტზე. სპორტი. ხმა, გაიგეთ ეგრევე. აი ეს ამბავია, ერთი წუთით გავცდეთ ამ მოსახოებს. მე არ ვიცი, აი ამ ხელა მანქანა 2 ტონა ნახევრიანი თუ არ ვწდები, როგორ შეიძლება რომ ესეთი მანევრული და ესეთი მაგარი იყოს. წინ მარშრუტკა მოდის, არ შევაშინოთ, ადამიანების მოდიან და არ შევაშინოთ. ეს არ არის ტრეკი და ამიტომ სიფრთხილე საჭირო, მაგრამ ხანდახან შეიძლება რომ ზოგიერთ მონაკვეთში ცოტა სწრაფად ვიაროთ, წავედით. გესმით ხმა? აი ამაზე მაქვს საუბარი. აი ამაზე მაქვს, ხა ერთ მომენტში კიდე იქნება იგივე. ეს გუგუნის ხმა ეს. ესეთი სიმღერაა. ამაზე მაქვს საუბარი, მეძე არაფერზე, მაკანი სხვა მხრივ არაფრით არ განსხვავდება, გარდა ზომა წონისა, რა თქმა უნდა, ფასისა და კლასისა, სიარულის მანერით, მართვის მანერით არაფრით არ განსხვავდება Cayenne-ისგან. უბრალოდ არის უფრო მოქნილი. და Cayenne ამ შემთხვევაში 8 ცილინდრიანი აი ესეთ ხმებს გამოსცემს. მე არ მინდა რომ მარტო ხმაზე გავაკეთო აქცენტი, აქ გვაქვს რა თქმა უნდა ძალიან მაგარი Porsche-ს დამახასიათებელი მოხვევა, დაკიდების სისტემა, არაჩვეულებრივი მუხრუჭები, ძალიან ძლიერი ამ ხელა მანქანას ხო უნდა დამუხრუჭება, მithumetes ყველა სპორტულად დაყავს. და მე აი ეს ამბავი იწყება. ნუ მეორეს მხრივ თუ ქალაქში ცხოვრობ და სულ ქალაქში მოძრაობ, საცობებში ხარ, თბილისში, არ ვიცი, გაჭედილი ამ ხმას სად გამოსცემ, სადმე გვირაბში ალბათ ხო, როცა შეხვალ ცოტა წაუთამაშებ და გააკვირვებ ვიღაცას, მაგრამ მაინც ეს რა ვქნა, მომკალით და ვირჩევნია შიგაწვის 8 ცილინდრიანი ძრავა, რომელსაც უფრო ნაკლები ცხენის ზალა აქვს, უფრო უარესი აჩქარება, Cayenne GTS-ი ჩქარდება 4.4 წამში, Macan Turbo ჩქარდება ელექტრო 3.3 წამში 100 კმ/სთ-მდე, ხო? ანუ რამხელა სხვაობა 1 წამი ეს მთელი სამყაროა, როცა ასე დაჩქარებაზეა საუბარი. და ანუ ეგ ამბავია რა. გიყვარს ძრავები, ყიდულობ Cayenne-ს ჯერ კიდე. SUV-ებს შორის თორე Porsche-ს იმდენი არჩევანი აქვს, რომ ხა 911-ზე კიდე სხვა დროს ვილაპარაკოთ, ან ნახეთ ჩვენივე test-drive GT3 RS-ის, რომელიც ჩემთვის Porsche 911 GT3 RS-ის, რომელიც ჩემთვის არის აბსოლუტურად გრანდიოზული ავტომობილი. აი Subaru თუ გაგუშვებს, მე მგონი მოვრჩით.
მოვიდეთ ახლა ცოტა ტექნიკურადაც შევადაროთ ეს ორი ავტომობილი. Cayenne GTS აქვს 850 ნიუტონ-მეტრი მაბრუნი მომენტი და 500-მდე ცხენის ზალა, 483. ეს არის აი ამ ძრავის მაქსიმალური, რაც ახლა გამოწურა Porsche. Macan-ს აქვს 1130 ნიუტონ-მეტრი, გაცილებით მეტი მაბრუნი მომენტი და აქვს 600-მდე ცხენის ზალა. და გარკვეულ მომენტებში overboost-ით შეუძლია 630 ცხენის ზალის განვითარებაც. ოდნავ მეტი თუ არ ვწდები 634. ანუ გაცილებით სწრაფია, გაცილებით მძლავრია, აქვს მეტი მაბრუნი მომენტი და არის მსუბუქი. ანუ წარმოიდგინეთ როგორ გადის. მაგრამ არის ელექტრომობილი. მე როცა ეხა ეს ორი ავტომობილი ვმართე, ერთადერთი განსხვავება იყო ის, რომ Porsche Cayenne გამოსცემს 8 ცილინდრიანი ძრავისთვის დამახასიათებელ ხმებს და ეს არის ფანტასტიკური ხმები. სხვა მხრივ, ფაქტობრივად ორივე Porsche-ა. მოხვევა იქნება ეს თუ დამუხრუჭება, თუ აჩქარება, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ მანევრირება აბსოლუტურად Porsche-ს DNM-ი. განსხვავება არის ძრავის ხმაში. ასე რომ, თუ თქვენც ჩემნაირი old school-ი ხართ და ძრავის ჟღერადობას ძალიან დიდი მშვენივრებას ანიჭებთ, მაშინ Cayenne. მაგრამ თუ თქვენ თანამედროვე ადამიანი ხართ, რომელსაც ძრავის ჟღერადობა არ არის გადამწყვეტი, მაშინ აბსოლუტურად Macan-ი, იმიტომ რომ ელექტრომობილია, უფრო ცოტას დახარჯავთ, უფრო სწრაფი იქნებით, გააოცებთ ყველას აჩქარებით, იმიტომ რომ უფრო სწრაფად ჩქარდება, უფრო მსუბუქია და მოკლედ ელექტრომობილია. აი ასე, დრო იცვლება, მომავალში ალბათ უფრო ცოტანი იქნებიან ჩემნაირები და უფრო მეტი დაიწყებს ელექტრომობილისთვის შეჩვევას, თავის დროზე როგორც შეეჩვია ყველა Cayenne-ს. დასკვნოს ჩაწერილი მაქვს. ყველაფერი დავამთავრეთ და ბრუნდებით სოფიაში და ცოტა ვიფიქრე, რომ ცოტა Macan-ი ხო არ დამეჩაგრა მეთქი, იმიტომ რომ კარგად დავფიქრდი, თან ახლა Macan-ში ვზივართ, ეს არის Macan 4, რომელიც ყველაზე მეტ კილომეტრს გადის. და ცოტა იმაზე დავფიქრდი, რომ საბოლოო ჯამში რომ გავიაზრე ეს ყველაფერი, რაც მივიღე შტაბეჭდილებებით, რაც ვილაპარაკე, რომ თითქოს მარტო ხმაზე გავახურე, რომ აი ხმა აქვს Cayenne-ს 8 ცილინდრიან ძრავს და მაგის გამო მომწონს და ანუ იდეაში სხვა რამეები თითქოს ერთნაირი არის, ხო? ამიტომ ცოტა ხوار დამეჩაგრა Macan-ით თქო და გადაწყვეტე რომ კიდე ერთი დამასრულებელი ჩავწერო, თან Macan-ით მოძრაობ და რომ დავფიქრდი, მივხვდი რომ იდეაში ცოტა დრო რო გავა, მე რო ხა Macan-ი ვყავდეს ელექტრო. ძალიან კარგადაც შევეჩვევი ამ მანქანას და შეიძლება გადამავიწყდეს კიდევაც ის შეგრძნებები, რაც მოაქვს ხოლმე 8 ცილინდრიან ძრავს. ანუ ეს არის ისეთი მომენტი, როცა გააჩნია რა გინდა ხო მანქანისგან, ახლა თან ვფიქრობ როგორ გადმოგცეთ. აი მაგალითად, Henry Ford-ს აქვს ეგეთი სიტყვები ნათქვამი თავის დროზე, რომ ძალიან ცნობილი ფრაზაა, ის ამბობს, რომ მე რო ხალხისთვის მეკითხაო, ისინი მეტყოდნენ, რომ უფრო სწრაფი ცხენები უნდათო. თუ მე შეგვქენი ავტომობილიო. თანამედროვე დროში რომ გადმოვიტანოთ ეს, დაახლოებით ეს შედარება მინდა გავაკეთო. აი Porsche-ს რომ ეკითხა ხალხისთვის რა უნდათ, სანამ ელექტრიფიკაციაზე გადავიდოდნენ და სანამ პოლიტიკა ამას დაავალდებულებდა, ასევე რომ ეკითხათ ხალხი ეთქოდათ უფრო მეტი ცხენის ზალა, უფრო მეტი სიმძლავრე, უფრო მეტი სისწრაფე. ალბათ ძალიან ცოტა თუ გაიფიქრებდა ელექტრიფიკაციაზე რამეს. ანუ საბოლოო ჯამში რომ შევაჯამო, ტაქტიკა არის ძალიან სწორი, დრო იცვლება. თან ახლა რომ მართავ ამ ელექტრომობილს, გადის 500-600-700 კილომეტრს გააჩნია მოდიფიკაციას. ესე უწერე ყოველ შემთხვევაში. 700 ძალიან ბევრია. ძალიან ცოტა ხარჯი და ესეთი მართვის სტილით, როცა 7-ად გინდა იარო, დადიხარ ძალიან კომფორტულად და როცა აჩქარება გინდა, გაქვს უფრო მეტი აჩქარება ვიდრე 8 ცილინდრას. მე მაინც ვჩევი ჩემ აზრზე და მიყვარს ის ხმა, რომელიც V8 ბიტურბო ძრავას აქვს. მაგრამ უნდა ვაღიარო, რომ აი ხო ვყავდეს ეს მანქანა 1-5 წელი მაინც. შეიძლება უფრო ნაკლები, ისე შევეჩვევი, რომ შეიძლება არ გამოვრისხავ, რომ არც გავიხედო იმ 8 ცილინდრიანისკენ. ამის გამინდოდა.